რაც შეიძლება უკვე კმაყოფილი ვართ იმასთან დაკავშირებით, რომ აღნიშნა ბატონმა ზაზამ, რომ დეკრიმინალიზაციის და ზოგადად ამ პოლიტიკის გადახედვა საჭიროა და მე ვხედავ, რომ ჩვენ აქ მოწინააღმდეგეები მაგრამ იმ შემთხვევაში არ აკყავს, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანი ჩვენს მოპირდაპირე მხარეს, ვინც შედან ყველა გვეთანხმება დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით. ხა რაც შეეხება ლეგალიზაციას, ეს ჩემი აზრი იყო 2 წლის წინ, მე გამოვაცხადე ის თემა, რომ ლეგალიზაცია კი არ მოხდეს დღესვე და ხვალ, უბრალოდ ეს განხილვის საკითხი დადგეს. რამე თუ ჩვენს ქვეყანას არანაირი რესურსი არ აქვს აბსოლუტურად, მე ვთვლი, ეს ჩემი აზრია. ამერიკაზე ვართ ჩვენ თუ ჰოლანდიაზე უკეთესი ვართ, რამეთი, რამეში ბეწევით თუ უფრო წინ ვართ თუ რაღაცა? ანუ თქვენგანაც გეგმა რომ საქართველო იყოს, არა, ჩემი გეგმა კავკასია. მოდი მოუსმინოთ, მოუსმინოთ ზაზა კახაბერს, რა გეგმა აქვს მას, რა შეიძლება მეც მომისმინე. ჩემი აზრია უბრალოდ, რატომ უნდა დაიწყოს მსჯელობა, თუნდაც ლეგალიზაცია? რატომ უნდა დაიწყოს და გეტყვით? ჩვენ არა გვაქვს არანაირი რესურსი ხალხო, არც ნავთობი გვაქვს, არც გაზი გვაქვს, არც არაფერი არ აგვაქვს, წარმოიდგინეთ რა. ბატონო? ნუ ახლა თუ ესე დაძდევენ ხალხს და იჭერენ და ნუ ესე დღეში აგდებენ ამდენი წლის განმავლობაში, ელემენტალურად წინამთავრობიდან გამომდინარე პრაქტიკაში ალბათ ამთავრობა უფრო სხვანაირად უნდა განიხილოს ეს საკითხი. რაც შეეხება ლეგალიზაციას, ეს არის დიდი შემოსავალი ქვეყნისთვის, რომელიც პირველ რიგში მე ვთვლი, რომ განათლებაში უნდა ჩაიდოს, ასევე პენსია აუცილებელია, იმიტომ რომ ეს მოიმატებს, ასე შემდეგ, არა მარტო პენსია, აქ არის საუბარი 20 ზღვევაზე და ასე შემდეგ, უამრავი ქვეყანას გაუჩნდება ფული. ეს ჩემი აზრია ხალხო, ჩვენ თქვენ უბრალოდ განეხილეთ ეს თემა. მე ვთავაზობ იმას, რომ იოლი მეთოდით შეიძლებოდეს წრაფად ქვეყანა მიშოვოს ფული და სწორად დაანაწილოს. და არ გაყიდოს ეს ბატონო ზა ერთი წამით რა, ეს არ გაყიდოს არამედ კლუბში, არამედ გაყიდოს მთავრობა. ანუ თქვენ სახელმწიფოს აქცევთ ბარიგა ნარკოკარტელად ამ თემას. ნუ თქვენ თუ გინდათ რომ დაარქვათ ბარიგა, იყოს ბარიგა. რა მნიშვნელობა აქვს? ფულს შემოიტანს ბიუჯეტში ძალიან. ანუ თქვენ სახელმწიფოს აყიდინებ სამალს. თქვენ ამას რაშვაში, აი ერთი წამით, ერთი წამით. უდიდესი შეცდომა. რაში სამალი არის აბსოლუტურად სხვა რამე. მარიხუანა და მიბმული მასთან ნივთიერებები. არის, ეს არ არის მიბმული. მაგიტომაც საუბარი თქვენ მოუსმინეთ პირველ რიგში კლასიფიკაციაზე იყო საუბარი. ანუ თქვენ ნარკოკარტელი, ნარკორეალიზატორებს თავაზობთ სახელმწიფოს რომ აიღოს ეს როლი ნარკორეალიზატორის. იმას რა არის სამალი და რა არის მშვიდობის მცენარე, რომელსაც მე ვეძახი, რომელსაც გადაჩინა უამრავი ერთი წამი და კურნავს უამრავ ადამიანს. არის აი პროპაგანდას და ზანახის ერთი წამით. მე პროპაგანდა. ბატონო, პროპაგანდა კი არა, 100 წელიწადში არ ვიარსებებთ ქართველები ხალხო, ამ უფლობებისგან და გაჭირვებული გაჭირვებთ. თქვენ დახსენეთ რომ დაიწყეთ ერთი წამით, თქვენ ერთი წამით, ერთი წამით დამთავრებით, თქვენ დაიწყეთ თავიდან რომ უნდა მუშეობაო, რითი აფინანსებ? არა, მოდი სხვა რამე სამა. პენსია რო 50 ლარი თუ 100 ლარი, რითი აპირებთ ამ ადამიანებს? შეიძლება ფული ბევრმა რაღაცა მოიტანოს, ხომ არა? თქვენ რამ უკეთესად ხარ? ყველაფერზე ხო არ წახვალ ადამიანი? რა შეიძლება ყველაფერზე ჰოლანდია თუ წავიდა და სამედიცინოს და დაკვირვებაზე და ამით ელემენტალურად თქვენგან ახსენები, ბარიგები რო აღარ არსებობენ, იცით? მე მგონი ძალიან შორს გადავდგა.